დაუბრუნდით ეთერშიდა ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ქალაქფოთის ვალერიან გუნიას სახელობის პროფესიული სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონ რამაზ იოსელიანი. სალამშვიდობისა ბატონ რამაზ, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. როგორც ვიცით უკვე ორი დღეა რაც ფოთის თეატრის დასმა დატოვა დიდი შენობა და გადმოინაცვლა კულტურის სახლის შენობაში. მოდით ვისაუბროთ, როდიდან დაიწყებს უკვე ფოთის თეატრი სპექტაკლების თამაში პატარა თეატრში და დაახლოებით რა სიახლეებს შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მოგესალმებით. რაც შეეხება ჩვენ გადასვლას კულტურის სახლში, ყველამ კარგად იცით თითოეულმა ფოთელმა, რომ ამ პერიოდში თეატრის საჭიროებს რეკონსტრუქციას. უკვე გამოყოფილია თანხა და მე იმედი მაქვს, რომ მალე დაიწყება თეატრის რემონტი, რომელიც ალბათ ვფიქრობ, რომ შემოდგომამდე უნდა დამთავრდეს ღმერთმა ქნას ასე. რაც შეეხება ჩვენს გადასვლას თეატრში, კულტურის სახლის თეატრში, მე პირველ რიგში მადლობას უხდი ბატონ გოჩა გურდღელიას, რომ დაგვეხმარა, და ბატონ გიორგი ფარეშიშვილს, ყველაფერი გააკეთეს, რომ ჩვენ დროულად გადასულიყავით და ცდილობენ და მაქვს იმედი კიდე დაგვეხმარებიან, რომ პირობები შეგვიქმნან სამუშაო. თეატრში გაინტერესებთ ალბათ რეპერტუარი რა იქნება. სანამ რეპერტუარზე ვისაუბრებდეთ, მანამდე მოდით უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, როდის გამართავთ უკვე პირველ სპექტაკლს კულტურის სახლის თეატრში. პირველ სპექტაკლს გავმართავთ ჩვენ ზეგ, ვთამაშობთ ჰოლანდს. კვირას იქნება საბავშვო სპექტაკლები, ანუ ერთი თვის განრიგი უკვე ცნობილია და გამოკრულია და ჩვენ აფიშა გვაქვს ჩვენი და იქ ალბათ ყველა ფოთელი გაეცნობა ამ სპექტაკლის თანმიმდევრობას, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია და ღირებული, დღის შემდეგ ყოველ კვირა დღეს 13 საათზე, ანუ პირველ საათზე ყველა ფოთელს, ბავშვებს განსაკუთრებით, საშუალება ექნება ნახონ საბავშვო სპექტაკლები. ეს იქნება თოჯინური თუ ცოცხალი პლანეტის შესრულებული საბავშვო სპექტაკლები. ეს უკვე ძალიან კარგია. ანუ ყოველ კვირა დღეს? ყოველ კვირა დღეს პირველ საათზე მშობლებო შეგიძლიათ მოიყვანოთ ბავშვები თეატრში, ნახონ საბავშვო სპექტაკლები. ეს იქნება თოჯინური თუ ცოცხალი პლანეტის შესრულებული სპექტაკლები. რა შეეხება უკვე უფროსი თაობის მაყურებლის სპექტაკლებს? უფროსი თაობის მაყურებლის შევთავაზებთ პარასკევობით, ჯერჯერობით იდგმება ახალი სპექტაკლები. ამ თვეში ვითამაშებთ ჩვენ ორ პრემიერას. მოწეული ყავს ახალგაზრდა რეჟისორი ჩიკვაიძე, ნიკოლოზ ჩიკვაიძე, რომელიც ძალიან საინტერესო სპექტაკლს დგავს. თქვენ ხართ ჩემი ბატონი. როგორც ვიცით, ერთ ახალ სპექტაკლზე თქვენც მუშაობთ. ერთ ახალ სპექტაკლს მე ვდგამ და იქნება კომედია, სადაც ითამაშებენ ღვაწლ მოსელი და საყვარელი უფროსი თაობა. ამ სპექტაკლში ბატონი ჟალავა, ქალბატონი პატარიძე, ქალბატონი ლილი ბოდაველი, ასე რომ თქვენ დავიწყებულ და საყვარელ არტისტებს შეხვდებით. კიდე არის სიახლე ისე, რომ ამის შემდეგ, დღეის შემდეგ ფოთელებს და ყველა მაყურებელს შესაძლებლობა ექნება ბილეთი შეიძინოს ბილეთი ჯიდან, ანუ უკვე ელექტრონული ვარიანტიც არის. ვარიანტიც არის, ელექტრონული ვარიანტი შეგიძლიათ სახლიდან გაოსულოთ, შეიძინოთ ბილეთი, ამოიციოთ ადგილ, რომელ ადგილზე გინდათ, ადგილიდან გინდათ სპექტაკლის ყურება, პირველი რიგიდან თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ფოთელი ძალიან კომფორტული და ძალიან გააგრძელებს. ხო, რომ არიწვალოთ და ასე უკვე ორჯერ არ მოუწიოს ფოთელ მაყურებელს თეატრში ბილეთი შესაძენად მოსვლა. ბატონ რამაზ, მოდით ვისაუბროთ სააბონემენტო სისტემაზე. როგორც ვიცით, უკვე სანამ თეატრი დაუბრუნდება კლავინდებურად დიდ თეატრს, მანამდე თქვენ უკვე საფუძველს უყრით სააბონემენტო სისტემას სკოლებში და ბაღებში. როგორც ვიცით, მოდით ვისაუბროთ აი ამ სისტემაზეც. მეს გვექნება სააბონემენტო სისტემა, რომელიც დაახლოებით ეღირება მშობლებს, რომ არ შეეშინდათ მიზერული თანხა, ანუ 10 ლარი ეღირება ეს აბონემენტი. ამ აბონემენტით შეუძლიათ ბავშვი მიიყვანონ 4-ჯერ თეატრში სპექტაკლზე, საბავშვო სპექტაკლზე დასასწრებად. ამის გარდა ჩვენ გვექნება ასე ვთქვათ თეატრის მეგობართა ჯგუფი, იცით კარგად რომ არსებობს ჩვენ თეატრთან არსებული ჯგუფია და მათთვის იქნება გამოყოფილი სპეციალური აბონემენტი, რომლის ღირებულება იქნება 50 ლარი და შეიძლება 5-ჯერ მოვიდნენ სპექტაკლზე, 1 საათით ადრე დარეკავენ, შეგვატყობინებენ რომ არიან მეგობრები და მათთვის ჩვენ ადგილი შენახული გვექნება. როგორც ვიცით, გადაიწია სპექტაკლების დრო.
სპექტაკლის გამართვის დრო ადრე იყო 19 საათი და ახლა როგორც ვთქვით უკვე შეიცვალა დრო და გადაიწია 1 საათით. 1 საათით გადაიწია, იმიტომ დღე მატულობს და ყოველთვის გვექნება საღამოს 8 საათზე სპექტაკლი. ასე რომ მოემზადეთ ამის. ერთ-ერთი სიახლე და ძალიან გთხოვთ მაყურებელო, ჩვენო საყვარელო მაყურებელო, გაითვალისწინეთ ის, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ვინც დაიგვიანებს მაყურებელი, თუნდაც 5 წუთით ის ვერ შემოვას თეატრში სპექტაკლის მაყურებლად, იმიტომ რომ თუნდაც იმ სხვა მაყურებელსაც უშლის ხმაური და ასე შემდეგ, გადავწყვეტეთ, რომ ფოეში დავამონტაჟებთ ტელევიზორს და ის მაყურებელი, რომელიც დაიგვიანებს, მას შესაძლებლობა იქნება ტელევიზორში უყუროს უკვე სპექტაკლს. მოდით ვისაუბროთ მიზნობრივ ჯგუფსაც. როგორც ვთქვით, ერთი მიზნობრივი ჯგუფი უკვე თეატრში დასაქმდა, ესე ვთქვათ, და შეაიყვანეთ, რომლებმაც დაამთავრეს ბათუმის სახელოვნებო სასწავლებლის უნივერსიტეტის თეატრალური განყოფილება. როგორც ვთქვით, ყვავინდებურად გეგმავთ მეორე ჯგუფის მომზადებასაც. მოდით ვისაუბროთ აი ამ ჯგუფზე. ჩვენ გვეგმავთ მეორე ჯგუფის მომზადებას და გადავწყვიტეთ, რომ ავიყვანოთ ჯგუფი, უბრალოდ ავიყვანო მე ჯგუფი, ჯგუფის ხელმძღვანელი ვიქნები მე. ზუგდიდის თეატრი და ფოთის თეატრი ნაიყვანს მაქსიმუმ 8 ახალგაზრდას, ზუგდიდისთვის 8 და ფოთისთვის 8. ეს იქნება ფასიანი. ისწავლიან ხელოვნების უნივერსიტეტში, სადაც ვიმეორებ ისევ ჯგუფის ხელმძღვანელი ვიქნები მე, ჩემი ჯგუფი იქნება ორივე. მაგრამ ყველაზე საინტერესო ისაა და მე ისევ ქალაქს უხდი დიდ მადლობას და პირველ რიგში ბატონ გოჩა კურდღელიას, რომ ეს ამ მათ თანხას, ამ ბავშვების თანხას, სწავლის საფასურს გადაიხდის ქალაქი და ასე შემდეგ. და თუ კიდევ ბევრი აღმოჩნდა მსურველი, ვეცდებით, რომ თეატრიდანაც რაღაცა თანხები გამოყოთ, მათ ისწავლონ ეს 4 წელი კარგად და პარალელურად ისინი იმუშავებენ და იმოღვაწეობენ თეატრში. ძალიან და მინდა რომ გამოაცხადოთ კონკურსი, ვისაც სურს თეატრალური ინსტიტუტის ჩაბარება და დარჩენა ფოთის თეატრის სცენაზე, ითამაშოს და იყოს გარდა მაყურებლისა, გახდეს მისი თანამონაწილე თეატრის ცხოვრებისა. ჩვენ გამოაცხადებთ მალე კონსულტაციებს, ანუ შერჩევითი, რომ გაიგონ რა უნდა ჩააბარონ, რა უნდა გააკეთონ მისაღებ გამოცდებზე, ტრენაჟებს ჩაუტარებთ, კონსტაციებს ჩაუტარებთ მეტყველებაში, მსახიობის ოსტატობაში. ფაქტიურად აქედან დავიწყებთ შემოწმებას, ვინ გახდება ღირსი ჩააბაროს უმაღლეს სასწავლებელში. მე მინდა მადლობა გადაუხადო სახელოვნებო ცენტრის დირექტორს, ქალბატონ ნინო პაჩკორიას და მის თანამშრომლებს, რომ თეატრის საკეთილდღეოდ მათ დაგვითმეს ის შენობა, სადაც ახლა ჩვენ გადავედით და გადავიდნენ უფრო, მე ვიტყოდი, არასახარბიელო შენობებში მათთვის, იმიტომ რომ კომფორტული იყო მათთვის ამ ცენტრში ყოფნა, ამ კულტურის სახლში ყოფნა და მათ გააკეთეს კარგი ჟესტი და ქალაქისთვის კარგი საქმე და ისთვისაც მე მათ მადლობას უხდი. თუმცა ვიმედოვნებთ, რომ თეატრის მალე რეკონსტრუქციის დასრულებისთანავე ჩვენ ისევ დაუბრუნდებით. ჩვენ ისევ დაუბრუნდებით. ჩვენ როცა დაუბრუნდებით დიდ შენობას, პირობას გააძლევთ კულტურის ცენტრს და ფოლკლორისტულ ანსამბლებს და ფოლკლორულ ანსამბლებს, დაგითმოთ ჩვენი სცენა სიამოვნებით. დაუბრუნდებიან საკუთარ სახლს და ჩვენს თეატრში ძალიან კარგ შემოქმედებით აღმოებს გამართავენ. შევთავაზებთ არაჩვეულებრივ პირობებს უკეთეს და უკეთეს, იმიტომ ეს ერთი ქალაქია და ჩვენ ერთ საქმეს ვემსახურებით, რასაც ხელოვნება ქვია. ასე რომ დიდი მადლობა ამ შენობის დათმობისთვის და გვერდში ყოფნისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ რამაზ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლდათ ქალაქ ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო პროფესიული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი რამაზ იოსელიანი. კურსორი კი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ყველამდე გემჩნდობებით, ვთვალოთ ყურადღებისთვის ნახვამს.